რეაბილიტაცია განხორციელდებოდა. რამდენიმე წელს განმავლობაში და ამ მუზეუმის ნახვის საშუალება, ექსპოზიციის ნახვის საშუალება 2012 წლის შემდეგ პირველად მოგვეცემა. თანამედროვე სტანდარტებით გაკეთდა მუზეუმიც, ძალიან მდიდარი კოლექცია და კიდევ ერთხელ აღსანიშნავია, რომ ძალიან დიდი სიმდიდრე არის ამ მუზეუმში. 65000 ექსპონატია, რომელიც ადრეული ბრინჯაოს საუკუნიდან დაწყებული, ჩვენ 19 საუკუნის ჩათვლით არის აქ და რაც კიდევ უფრო აღსანიშნავია, რომ ეს ექსპონატები არის შემონახული ოჯახებში და შემდეგ გადმოცემული მუზეუმში. ეს ადგილი არამხოლოდ თელავის სავიზიტო ბარათია, არამედ მთელი ჩვენი ქვეყნის სიმდიდრე არის. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს მუზეუმი გახდება ძალიან მნიშვნელოვანი რეგიონული კულტურულ საგანმანათლებლო სივრცე, სადაც არაერთი ძალიან საინტერესო პროექტი განხორციელდება და ახალგაზრდა თაობის იმედი მაქვს ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ შეკრების ადგილად და იმკვიდრებს თავს.